საქართველო იცლება ბიჭო. მიედინება ზღვა. მაგათი გამტკევებელი არავინ არაა. პირიქით. ხო, წადით, წადით. პირველ კლასელი არა გვყავს. მეორე კლასელი არა გვყავს. მარტო თუ კლასში არის ერთი, ორი ბავშვი, ეს არის დიდ ბედნიერება. ჩვენ დროს მე როცა ვსწავლობდი, ადაბე ჯგუფი იყო. თითო ჯგუფში 22 ბავშვი მაინც იყო. ახლა სად არის თუძუმახა, რაბა ეს რა არის? ეს არის უკვე ძალიან დიდი უბედურობა. და ეს თურმე არაფერი და ახლა ეს არაბობა, ახლა თურმე ესენი გვაკლია ჩვენ, გაიგე? ქართველებო, სად გვაქვს გონება, სად გვაქვს აზრები? ჯანდაბას ყველაფერს მოვითმენთ, შიმშილს მოვითმენთ, უშუქობას მოვითმენთ, უგზოობას მოვითმენთ, მაგრამ ეს რა მოსათმენია, ჩემო ძმაო რა? ეს მოსათმენია? გამოდიან ტელევიზიით და აი შენ ბოლოს რომ ბოლოს როდის აბა, როდის? აი ბოლოს რომ გამოიღვიძებს ქართველი? ახ ბიჭო, ამას ვერ ვიტან ამ გამოღვიძების ამბავს რა. როდის უნდა გამოიღვიძო აბა? საქმე დამთავრებულია.